ვიცით, ნახე, ჯერ დავიწყოთ საქართველოს ამბით, მე წავედით ინგლისში და ხა წავიდეთ კიდე ოკეანეს გადაუფრინო. როგორც ქართული სილამაზის გარეშე ამას ვერ ვიზავთ თინა. ვერ ვიზავთ. ვერ გამორიც რანაირად. მე დგალაზე წავიდე. ქართული სილამაზე აქედან მაწובה. აბა რა. ჩვენი სტუმარია. მოდი. ამყვანი ნინუცა ორჯონიკიძე. გამარჯობა. აი მე რალამაზე ხარ თავად. თავად ულამაზეს. ესეგი ხო კომპლიმენტები არ მომაკლდება. როგორ მეხარი ავთო რამდენი ხანია მინდა შენთან მოვიდე სტუმრად, იმიტომ რომ ყველას ვიცნობ, უკვე ვიყავი სტუმრად და მე და შენ ერთად არ ყოფილა. დაი დადგა ის. თიკა და ქრისტინე ხა ჩვენ დავიდე და დავდებოთ ანალიზა. ასე და ხოიერეთ. რა ხდება მეტყალაზე ელოდები ორმა ის მოვკალათზე აბა რა გადაიდე ფეხი გადაიდე ფეხი და ეხლა წავიდა დავიწყოთ სამ მოდი დავიწყოთ როგორც ყოველთვის ჯერ რას გავს არა ეს თქვათ მეტყალას სამბავი ორი მოდი ორი მაისი ორი ორშაბათი პირველი ორშაბათი ყოველთვის არის გამოცდილი წამყვანი და ჩვენთვის, ნუ, ფეშენ ინდუსტრიაში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის დაფუძნებულია ამერიკული ბულკის რედაქტორი დედის ანუ ხემხვანი დედუნაცი დედის დედის ბრიტანელი დედის მოდი ვთქვათ ბრიტანელი დედის იმიტომ რომ ამერიკელებს მაინც დღემდე ესე იგი თავის კოლონისტებს ვერ გააშვნენ და მაინც აი ბრიტანეთი მაინც მამათვის არის სამშობლო მიაჩნიათ რომ მაღალი სტანდარტი ნამდვილად ასე არის იმიტომ რომ ანუ ვინტორ 20 წელზე მეტი ამ სფეროში ლოქს მართავს და მინდა ვთქვა რომ მისი შედეგები მისი გაყიდვები მისი მთელი ხედვა ესე იგი არაფერი არ იქნება ანუ ვინტორის გარეშე და რაც თავარია რატომ არის მეტგალა ყველაზე საინტერესო იმის გარდა ძალიან კარგად თქვა ავთომ რომ ანალიტურის ინსპირაციით ფილმებს იღებენ შენ გენაცვალება. და კიდევ ციგს დაწერე, ერთ ცოცხალია. კიდევ ბევრ წიგნებს დაწერე, მაგრამ მინდა შეხედოთ ახლა ჩვენ კადრებში ვხედავთ, უკვე ეს არის შერი არის ამ კაბაში. ბიჭები ამ კაბაზე ეს არის. ჩემ ნატრო ერთხელ მაინც რო ჩავიცო ესეთი კაბა. შერი მივიდა 75 წელს ასე ჩაცმული მეტგალას. ანუ მეტგალა არის რომელი წლიდან არის, არ ვიცი, მაგრამ ანა ვინტორი მართავს ბოლო წლები და ესე იგი მისი ხელმძღვანელობით არჩევენ რომელი ვარსკვლავი მივა და რომელ ვარსკვლავს დიზაინერი ჩააცმევს. რომელ ვარსკვლავს? შემისაერთჩევდი. ანუ რეალურად მერავი ნაუმი კემპელს ჩავაცმევდი ძალიან დიდი სიამოვნებით. არ ჩაგეცვა, აი. ანუ სინამდვილეში ოსკარებზე ყველაფერზე უფრო მნიშვნელოვანი ხამე მოდის ინდუსტრიაში არის ეს მეტგალას ხამე. გაცხებ, იმიტომ ეს მეტგალას მარტო მეტგალა კი არ იქნება. სპეციალური გამოფენა მეტროპოლიტენის მუზეუმში, კოსტუმების გამოფენა და ეს სადაახლოებით რამოდენიმე თვე გრძელდება და ამ თემის და მიხედვით ასევე უნდა ჩაიცვა მიწვეულმა სტუმრებმა. სუ დარბაზში ეტევა 650 ადამიანი, დაახლოებით 200-150 კაცი არის მიწვეული სტუმარი და დიზაინერი. და თუ მინდა რომ მივიდე 30000 დოლარი გადაიხადე და წავედი. ხო არ დაგვაგია 30000 დოლარი. ხო რა წავიდე თუ ხო შეიძლება 30000 დოლარად ისე ჩამაცვან რომ მე სულ აქეთ მიხადონ 30000 დოლარი. ეს 2014-ში ღირდა 30000 დოლარი და მინდა რომ ხმაყურებელი არ გაღიზიანდეს და გაიგოს რომ ეს თანხა ბილეთიდან შემოსული შემოსავალი მიდის მეტგალას ამ განყოფილების რა ქვია დასაფინანსებადან მეტ მუზეუმში განვითარებისთვის შენახვისთვის რომ ეს ყველაფერი ესე იგი აქ მიდის მუზეუმში და არა თავისივე თავში ატრიალებენ ატრიალებენ თავისივე რომ ეს განყოფილები იყოს და ეს სამოსი შეინახოს ბილეთს რომ ვიღებ და მივდივარ თემატიკას ვერგები კოსტუმით მე თვითონ შემიძლია საკუთარი ბიუჯეტი ნუ კიდე ზემოდან კიდე ზემოდან აი მაგალითად თემა ჭაღი ეს თემა იყოს ლამაზი არ არის მეშლება რა თვარწები ღთაებრივი სხეულები ესე ერქვა თვარწები და იყო ყოველწლიურად ესე იგი რატომ მოვედი თავარი ისა რომ გამოცხადა 2-3 დღის წინ რომ თემა აპრილში ცხადდება თემა და ზუსტად გაქვთ თქვენ ახევარი ან ერთი თვე რომ მოიფიქრო რა ჩაიწვა ანუ თემა ჯერ არ ვიცი Gilded Age წელს არის Gilded Age და ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი ეპოქა მარკ ტვენმა შეურჩია სხვათაშორის ამ ეპოქას სახელი ეს არის ამერიკა ნიუ-იორკი კონკრეტულად 1870-დან 1900 წლამდე ეს უხეშადრო ვთქვათ ხო მე-19 საუკუნის დასასრული მე-20 იწყება და ამ დროს ესე იგი ამერიკაში არიან ასტორების ოჯახი, რომელიც ფლობს თელ მანჰეტენს, არის ყველაზე მდიდარი ოჯახი და ასე ქვია ასტორის 400, იმიტომ რომ მის საბანკეტო დარბაზში 400 ადამიანი ეტეოდა და 400 ნიუ-იორკელი იცლებოდა ყველაზე პრივილეგირებულად და მოკლედ გაჩნდნენ ამ დროს ვანდერბილტები, რომლებმაც დაიწყეს კინიგზის შენება
და გაჩნდნენ უამრავი შეძლებული ადამიანები, ვიცით, ინდუსტრიალიზაცია ფაბრიკების დადგმა დაიწყო და ნუ ძალიან ბევრი ადამიანი გამდიდრა და ყველა ცდილობდა რომ მოხვედრილიყო ამ ასტორის წვეულებაზე, ის არაფრით არავის არიღებდა და მოკლედ მთელი ჭიდილი ომები და ძალიან საინტერესო და საინტერესო ისტორიები იყო, რომელზეც ახლა ძალიან ინტრიგები და ამბები. ხო, ინტრიგები და ამბები. თული ჩაცმულობა ამ პერიოდის მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ისეთი ყველაზე გამორჩეული და ძალიან ლამაზი იყო ამ პერიოდში. დაძაბული და მდიდრული და საინტერესოა იმ ეპოქას. აი ამ მაშინ დავემშვიდობოთ იმ რაღაც ასეთი არაჩვეულების საღამოს კაპები, მას მე თავსდავად არავის აღარ გვეცო. ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება თუ როგორ მოირგებენ ამ გილდით. დღევანდელ დღეს, ახლა მაგრამ ძალიან ბევრ თემაზე მე მგონი გველოდება სასაცილო ისტორიებიც, იმიტომ რომ ვინ როგორ ხვდება კონკრეტულ თემას, ეს კიდე ცალკე ისტორია. ანუ რეალურად ეს დიზაინერების დამსახურებაა თუ ვისაც ისინი ეთხოვენ რაღაცა? ამ კარდიეშიანს შარშან შავი სამოსიროა დემნას. მე მგონი ყველაზე ცნობილი კოსტა. დემნას შავები. გალა და ნეგარი. ყველაზე მეტი ამ თემაზე საუბრეს, რა თქმა უნდა. და როგორ არ წაიქცა, წარმოიდგინე რა ქასა ბიჭია. არა, რა გააკეთა უბრალოდ, არა. ჯარეთ ლეტოს რა ეცვა გამახსენე. აუ შეიძლება დოტომი და გუჩიში და თავისი თავი ეჭირა ხელში. აი ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი კოსტუმი და გვენეთ პოლტროუ მომწონს ყოველთვის როგორ მიდმე. ჩემთვის გვენეთ პოლტროუ განსაკუთრებული აი აქ არის. თავისი თავი. ეს იყო გუჩი. ეს იყო გუჩი, კი. ძალიან ბევრი ცნობილი პიროვნება, აი სპეციალურად ძალიან ამობარდნულად და სკანდალურად იცმევს და აი ეპატაჟურად, რომელიც ხო, ნუ ეპატაჟურად რომ მოხდეს პრესის ფურცლებზე, იმიტომ რომ ხო. არ გაიშვება ისეთი კადრები, არ გაიშვება. იცი რა არის, ხო, ყურებ აი ამ დიდრულ რაღაც კოსტუმებს და ჩვენ რაღაც რამდენიმე კვირის წინ ვქონდა არიანას კოსტუმი. და მას ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა, მაგრამ ის პაპი ვიცნე. გახსოვს ერთი კაბარო იყო დიდი. ეს ჩინეთის თემა იყო, ეს იყო ჩინეთის თემა. ესა ღთიური სხეულები, ამასაც რაღაც კათოლიკური ეკლესია საკმაოდ კაცრად გამოეხმაურა, იმიტომ რომ რომის პაპი, რომის პაპის კოსტუმი. არა, ანუ ვინ შექმნა ეს? ა ეს შექმნა გალიანო. გალიანო, ხა გალიანო ეპატაჟი გალიანო იყო და ან გოცი ან გალიანო, იმიტომ რომ რაღაცა ეს ხელი უფრო არის. და ეხა ეს რომ რომის პაპმა რაღაცა საპროტესტო რაღაცა განაცხადა და გალიანოს მისამართით არჩევანას, ვის ეს ხმება ტალახი? ორივე, ორივე, ორივე ცნობილია. იმან რატო შექმნა, ამან რატო ჩაიშვა? აი მაგალითად ნაუმი კემბელიც არის ერთხელ, იმიტომ რომ აზედინ ალაიას აბა უნდა ჩაიცვა და ანუ არისო გამოფენილი და ანა ვინტორს სხვათა შორის ძალიან ცუდი ურთიერთობა ქონდა. მაგაც ეგენი მოფენენ და ვერ იყვნენ კარგად. ვე, იცი რა მაგეთ, აქ გამარჯვებული კოსტუმი არსებობს. თუ უბრალოდ ხალხი წყვეთს რომელი ყოველ ისტორიაში როგორც მაგალითად შერი დარჩა, ხო? ისტორიაში რაც შემორჩება, მე მოგვიანებით და არ აი მაგალითად ეს კაბა წელს ეცვა უკვე რა ქვია, სიდი კროფორდის ქალიშვილს. აა, ნახე. ჟივანშის კაბა არის. ხო? და ანუ აი ეს არის მაგალითად ჟაკლინ კანადის და და მასალიანი ისე ხონდა ხო? ხო და ანუ ვინც კი ოდესმე საერთოდ ნიუ-იორკში რამის წარმოადგენდა ყველა ნამყოფი ამ წვეულებაზე და რატომ მინდოდა მეთქვა რომ ოსკარებზე როდის ვლაპარაკობთ რაღაცა ძალიან ცუდი რაღაც ეგინა მეთქვა და ოსკარებს ჩვენ აქ მოქენით რას ვამბობთ იცი თითქოს ამ შემაჯამებლად რომ თითქოს ახლა ჩაცმამაც ამ დიდრულმა რაღაცამ ფასი დაკარგეს აქ არ დაკარგა აქ არ დაკარგა ეს ინარჩუნებს იმ თამასს აი ორში თუ გინდათ მოვალდა ეს რა ქვია გამკიცხეთ აქ თუ შემეშალა ორში მოხვალ და განვი ხილავთ კიდე რაც ხვიანი. შეხედე როგორ აჩიკო. ანა ვინტორზე ხა კი ხუმრობთ, მაგრამ რეალურად ძალიან მაგარი ქალია, რომელიც თვითონ ადგენს სიას, ვინ უნდა მივიდეს, დიზაინერებს არჩევს თვითონ, მაგალითად კიმ კარდაშიანთან რო იმ დემნა მიმუშავა, მისი გადაწყვეტილება იყო და რასაც ჩაიცმევდა მან უნდა დააქნიოს თავი. კი ბატონო. აი, ყველა აქნეს. სია ვინ იქნება? აი, ოსკარებზეც უნდა ყოლოდა რა. ო, როგორი ქალი. არა, მაშინ ძალიან აგრესიული ვიყავი. ასე ასე ვიყავი, ძაი ხო, ხო, დაიდებოდა ის. აგრესიული ვიყავი. მაგრამ მე მგონი ჩვენც არ დავაკლებდი. არაფერი არ დაგვიწე, რას დავაკლებდი? რანაირად დავაკლებდი. რანაირად, როგორ შეიძლება ოსკარს როგორ უნდა დააკლო? იმის თანა უკნა თავის თავს, რომ ჩვენ რა შუაში ვართ. ესე იგი,
ორი სიტყვით არჩილ კიდევ დავამატო, რომ არა მარტო 60-ით, არამედ რა ფილმებიც იყო წარდგენილი და მსახიობები. გავასწორეთ ყველაფრით მიწასთან. მადლობა. გასასწორებელი იყო. ისევ ერთხმა და ის რა. ესე იგი, Gilded Age და ნახოთ რა სანახაობას შემოგთავაზებ, იმიტომ რომ ერთგვარად ეს კოსტუმი უკვე რაღაცნაირ მას ვიზუალს გვიჩენს და ინტერესო დიზაინები რა სხვანაირ გამოსავალს მოუძებს. ხო, იდენტურად ძველებური ხარ უნდა იყოს? არ შეიძლება. რაღაცნაირი განსაკუთრებული მოქნეული ის უნდა რაღაცა 22 შტაგონების წყარო და მის ირგვლივ ვინ რამდენს შეძლებს და მგონია რომ ეს იქნება სერიოზული გამოწვევა. დიანა მივა ფეხზე მეტ. ხო, აუცილებლად მივა. ბიონსე ყოველთვის დედოფალია წითელი ხალიჩის და ყოველთვის ძალიან მაგარი კოსტი. ერთი 10 გოგო არის, რომელიც სტაბილურად ძალიან მაგარია. ინარჩუნებს აი ამ თამასს. თამასა უჭირავს. მადლობა.